თუ მეგონა რომ ტრილოგიასთან ქონდა საქმე, რომლის მოქმედი პირები იყვნენ ჯერ გავრილოვი, მერე კოსაჩოვი და მერე ნარიშკინი, ტეტრალოგიაში გადავედით ჩვენ, აი დღევანდელი აი ამბით, აი ამ პატრიკ დაუნის ადამიანის არსების გამო, იმიტომ რომ სამჯერ გადავამოწმე საკუთარი თავი, სამჯერ მოვისმინე ის Life News-ის 2012 წელს გაკეთებული YouTube სიუჟეტი ამ ადამიანზე, სადაც ნუ ვერ დაუჯერებდი ჩემ ყულს, თვალს, მაგრამ აშკარად თქვა ადამიანმა, რომ 2007 წლის რაღაც საბანკო ტრანზაქციების შინაარსის მქონე საბუთები ჩაიგდო ხელში, რომლითაც დადგინდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ბიძინა ივანიშვილს ერთ-ერთ მის კუთვნილ ბანკში ურიცხავდა $12 მილიონს რისთვის? იმისთვის, რომ მას ანტირუსული მოძრაობა გაეძლიერებინა საქართველოში და ოპოზიციაში ჩამდგარიყო მიხეილ სააკაშვილთან. ესე იგი, ახალი ალამუთი შექმნეს, რომელშიც გაეხვნენ. ესე იგი, როგორ შეიძლება რუს ოლიგარქად წოდებული პირი, კი, მას უხდის ამერიკა. ამერიკა ფუსრო მაშინ ამერიკის მოკავშირე კი იმასთან სააკაშვილო ნებო. კი ბატონო, კი ბატონო. ეს არის მისი ბექგრაუნდი ზოგადად, რომ ანუ ყოველთვის როცა პრობლემა აქვს, მოდიან რუსები დასახმარებლად. აბსოლუტურად. ბექგრაუნდი საერთოდ გაუყვებელია. უყურე როგორ არის, როცა არის პრობლემა, სააკაშვილოს აქვს პრობლემა, საიდანაც ჩდებიან რუსეთთან ახლოს პირები. კი, კი, აუცილებლად. ერთი, ესე იგი, გავრილოვი, რომელმაც შეაქო ოცნება და შეაგინა, ვთქვათ, მელიას, პირიქით რომ ყოფილიყო, არ გაგვიკვირდებოდა, აი რატომღაცო მელია შეეკო გავრილოს და ნუ შეეგინებინა ოცნებისათვის. ნუ არ ვიცი, ამ შედეგს ელოდებოდნენ, ეს ერთი. თან როგორ არის, ჩემი აზრით, ოღონ ბერაძე ახლა ვინმე ცუდი? ხო, ახლა ბერაძე თემა, კი. აი ჯალალედინი რო გააღვიძო, ხო? გამოაფხიზდო საუკუნოვანი ძილისგან, სადაც არის ჯოჯოჯი, იქიდან რომ ჩამოიყვანო, ხო? ჯალალედინს დაუჯდება ეს ნანუკა და დაუწყებს ტკვილად ლაპარაკს. ხა, აი პრობლემა არა აქ. კი ბატონო. ანუ შეიძლება ინტელექტუალური პრობლემა აქვს, რომ ვერ ხედავს რომ ამას რა მოყვება, მაგრამ ოღონ აი იმ მომენტში აი როგორი მოკლე არის მათი მოქმედების ეფექტი. იმიტომ იმ მომენტში იყოს, ასე ვთქვათ, ნათქვამი რაღაცა ცუდი ბერაზე. მერე უკვე ამას რა მოყვება მნიშვნელობა არა. კაწოს თემამ ვერ გაქაჩა. ვერა, ვერც აი ამ ჩანაწერმა რა იყო ამ ჩანაწერებში? ესე იგი, საზარელი კრიმინალური სხვეპლი სად არის ამ ჩანაწერების? ბატონო, თანახმად ხუნდა არსებული სხვეპლი. ამ არსების, ასე ვთქვათ, აი ბრალდების მხარესა, ბრალდების მოწმედ გამოიყვანეს თუ დაცვის მოწმედ ივანიშვილებს ბოლოსში ვერ გავიგე, აბსოლუტურად ვერ გავიგე. ეგ ერთი და მეორე, ნუ რას იძახის ადამიანი? აი ეთყობა ავადმყოფია. მეო, არ ვიცოდი რომ მოწამლული ვიყავიო, სანამ ანზო ჩუბინიძე არ მოვიდაო ჩემთანო და არ მითხრა მოწამლული ხარო ვიცოდეო რა. ესე იგი, ეთყობა ან კუჭი აეშა, ან გული აერია და ვერ ხვდებოდა რა. არა, გარდა ამისა თურმე ამერიკიდან დევნილია, ძებნილია და პლუს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში მუშაობდა რამოდენიმე წელიწადი მოსკოვში, ძებნილი ირლანდიაში, დიდ ბრიტანეთში, ამერიკაში. ნუ სასწაული ადამიანი. რასიზმისთვის, ძალადობისთვის. კი, მოწმეა იმისი, როგორ ებრძოდა ანტი, როგორც უბრალოდ რუსულ ნეო იმპერიალიზმს, როგორ ებრძოდა ბიძინა ივანიშვილი საქართველოში ჯერ კიდევ 2007 წელს. რუსები ნადირობენ ეგეთ ხალხსა, კაცო, რომელიც ამერიკას დაგმობს, ესეთ ამერიკ კელებზე რადირობენ ეგეთ ხალხზე. და იმ ამერიკელის სიტყვები რატო უნდა ვენდოთ ასეთ ადამიანს, ხო? ხო, მაგრამ ეხლა ისიც ვთქვათ, რისთვის კეთდება ეს ყველაფერი? რისთვის კეთდება? ესე იგი, ეს არის მე მგონი საზოგადოებრივებისგან უკვე რომ არ იმუშავა ჩანაწერებმა და ეხლა ბერავენ რაღაცა. კი, ცდილობენ გადაფარონ აი ამ სისულებით ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ჩამოვთვალოთ ეს რა, ჩამოვთვალოთ. პირველი მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები და დაგვიგვინდება, ძალიან კარგად დაგვიგვინდება საქართველოს ხელისუფლების და სახელმწიფოს თვის 16-ში დაგვიგვინდება ბრუსელში ისეთი შედეგით, რომელსაც ელოდებიან, უფრო სწორედ, ელოდებიან, რომელიც მოულოდნელობაც კი არ იქნება მათთვის. პირველი, ერთ-ერთი პირველი, რაც გააკეთა პრემიერ-მინისტრმა, ხომ? ის პროექტი გააცოცხლა, რომელიც მოკლეს ამათმა და ხელახალი ტენდერი გამოაცხადა ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით, ხომ?
გამოაცხადა გახსნილად ღიად გამოაცხადა უფრო სწორედ გახსნილად აი ეს წინა საარჩევნო ადგილობრივი თვითმმართველობის წინა საარჩევნო პერიოდი. ანუ ამით უთხრა თავის მოსახლეობას რომ მიტოვებულები არ ახართ მარტო აი ამ პოლიტიკურ სისტემაში არ ხართ რომ არანაირი დათმობა ადამიანთა არჩევნებთან დაკავშირებით არ იქნება. არ იქნება აბსოლუტურად და ამ დროს აქეთ რა ხდება? სრული кошмари ხდება უკრაინაში, აი დღევანდელი ცხელ-ცხელი ამბავი რა, სრული кошмари ხდება. ომი ერთი, ომი ერთი. არა, განახლდა იქ ამბავი. კი, მაგრამ უკრაინის კინიგზაზე არსებულ, რა ვიცი, საუკუნის კორუფციულ სკანდალზე გუშინ რადაში ზელენსკის პარტია სლუგა ნაროდას დეპუტატმა იულია გრიშინამ მთელი ეს კრიმინალური სქემები გამოაშკარავა, რომლის უშუალო მონაწილეები არიან მიხეილ სააკაშვილის გუნდის წევრები, ირაკლი ეზუგბაია და უგლავა, გიზო უგლავა. ეზუგბაია, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა დაანიშნინა უკრაინის რკინიგზაში კომერციული გადაზიდვების კომერციულ დირექტორად სექტემბერში, ხუთი თვის წინ. აი ზუსტად აი ამ ხუთი თვის განმავლობაში 450 მილიონი, ნახევარი მილიარდი თითქმის გრივნა აღარ შევიდა სახელმწიფო ბიუჯეტში. ეს არის 17 მილიონი დოლარი. და გიზო უგლავა ამ დროს მიხეილ სააკაშვილის კავშირებით დაინიშნა ეროვნულ ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის მოადგილედ და იქიდან კრიშავდა აი ამ კორუფციულ არ არის ახია ახია მაძე არ არის რა რა ჭირს ამ უკრაინას არ ვიცი და მიწა ეწვის მიხეილ სააკაშვილს და უკვე აღარ იციან ეთყობა ვითი გადაფარონ ეს თემები და რა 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 ხდება რა ქვეყანა არის ანუ ჩვენთან როგორ გაბედავდა ვინმე გასტროლიორი აი ეს საგიჟეთის მოწყობას. თითქოს ჩვენი გიჟები არ ყოფნის და ვიღაცა გიჟი რო ჩამოსულიყო და უშოთ იგივე უკრაინიდან. და ესეთი საგიჟეთი მოეწყო. ხო არ მოითმენდა. არა და პლუს რასაკეთებს? მთელი დღის განმავლობაში გუშინ და დღეს ტელეეთერები მოიარა და კიდევ ერთხელ ამ თავის საყვარელიმას აქვე პლასტინკას ატრიალებს ფირს რომ არ შემდგარი სახელმწიფო უკრაინა მე რას მერჩით. და ეს სახელმწიფო კი არ არისო, ეს არის კორუმპირებული ჩინოვნიკების ქვეყანა, ამბობს მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ზუსტად იმისთვის დაინიშნა იმ თავის აღმასრულებელ თავმჯდომარეობაზე, რომ ეს ის მოეულო.